ყოველ დღიური ეკონომიკური და ბიზნეს დაიჯესტი, ნოვაციები, ფინანსები, კაპიტალი, ფასები, კვირის მთავარი ეკონომიკური თემა, სტუმართან ერთად. ეკონომიქსი, რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. Ratom dadga dghis tsesrikshi kanunis amokmedebidan 5 tvis shemdeg tambakos mokhmarebis kutkhit arsebuli shezghudobis natsilobriv mokhsna. Lobirobn tu ara parlamentarebi biznes ra pretenziebi aks tambakos kontrolis alians da ras pasukhoben braldebebs adressatebi. Pirdapir etershia gaatseba ekonomiksi studiashi jurnalisti Irma Ebralidze mushaobs. Gamarjoba. Slot klubebshi tambakos moztsevis shesaslo dashvebis sakitkhis ganxlas yuridul sakitta komitetshi umravlesobis tsevreb shoris khmauri moqva komitetis tomaze deputati Leon გოგიჩაიშვილი სიტყვით გამოვიდა და განაცხადა რომ ეს საკითხი დაუშვებელია და ის პრინციპულად შეეწინააღმდეგება მას აღნიშნული ინიციატივა დღეს კომიტეტის ხდომაზე აკაკი ზოიძემ დააყენა მანამდე კი გუშინ განათლებისა და მეცნიერების კომიტეტმა მხარი დაუჭირა ცვლილებებს რომლის საფუძველზეც სამბაკოს მოხმარების კუთხით არსებული შეზღუდვების ნაწილობრივ შემსუბუქება ხდება ითქვა რომ თამბაკოსთან დაკავშირებით მიღებულმა აკრძალვებმა და რეგულაციებმა პრაქტიკაში აღსრულების კუთხით გარკვეული ხარვეზები გამოავლინა შესაბამისად კანონში ცვლილებების ან აუცილებელია ეს არის თავარი არგუმენტი რაც დაასახელა გუშინს ხდომაზე აკაკი ზოიძემ ჩვენ დეტალურად ვისაუბრებთ ამ ყოლაფერზე რამდენიმე წამში მე გეტყვით რომ კანონ პროექტი ასევე ცვლილებები ასევე შეეხება ჯარიმების შემცირებასაც რატომ უწოდებს ამ ყოლაფერს უმსგავსოებას თამბაქოს კონტროლის ალიანსი და რატომ თვლიან რომ საზოგადოების დაბოლება გრძელდება რა პოზიცია აქვს ალიანს ასევე თუ დაგვრჩება დრო რა თქმა უნდა კანაბის კულტივაციასთან დაკავშირებით ამაზეც ვისაუბრებთ ალიანსის თავმჯდომარე მარე გიორგი ბახტურიძე უპასუხებს დღეს ჩვენს კითხვებს სულ ცოტა ხანში ტელეფონით ჩაგვერთება ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე აკაკი ზოიძი ასევე გაცემის მეორე ნაწილში სათამაშო ბიზნეს ასოციაციის ხელმძღვანელი ზურაბ ბერუაშვილი შემოგვიერთდება კვირის მთავარი ეკონომიკური თემა სტუმართან ერთად ბატონ გიორგი გამარჯობათ. გამარჯობათ, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ გადაცემაში. მე დავიწყებ რიტორიკული კითხვით, გეგონათ რომ ასემ ალე დავშვათ კანონში ცვლილებები შევიდოდა? თქვენ თუ მხედველობაში გაქვთ ხოლოდ კაზინოებთან დაკავშირებით. არა მარტო. კი. ეს სხვათაშორის გაუმჯობესება ქვია ამას ჩვენი აზრით, ეს არ არის კანონის შესუსტება, მინდა გითხრათ, ეს რამოდენიმე მიმართულებაზე ვიტყვი. ჩვენ თვითონ ვაწარმოებთ მონიტორინგს ამ კანონის აღსრულების მთელი საქართველოს მასშტაბით და გარკვეული ხარვეზები გარკვეული მიმართულებებში აღმოჩნდა. ხა კანონი იცი თქვენ ცოცხალი ორგანიზმია და გარკვეულწილად პრაქტიკაში შეიძლება რაღაც მომენტები იყოს ისეთი რომ აი მაგალითის სახით გეტყვით სექცია მაგალითად ინტერპრეტირებული იყოს სხვადასხვა იგივე შემოსავლების სამსახურის თანამშრომლების მხრიდან სხვადასხვანაირად ასევე ვთქვათ ბავშვთა სათამაშო ეწერა ვთქვათ იქ ძიმის შემდგომ ეწერა სურსათი და ვთქვათ ბავშვთა სურსათი იგულისხმება თუ ვთქვათ მთლი ყველა სურსათი აი ესეთ კითხვა არის ჩვენ ახლა ტექნიკურ ცვლილებებს გულისხმობთ ანუ გულისხმობთ უფრო სხვა ანუ ესეთი საკითხები რომელიც უფრო ნათლა წარმოდგენა შეიძლებოდა მე ხარ შემსუბუქებას შეზღუდვების ხო დაიშვა მაგალითად ერთი მაგალითად ძღოლთან დაკავშირებით ძღოლის საჯარიმო სანქცია იყო 500 ლარი იმ შემთხვევაში თუ საზოგადოებრივ ტრანსპორტში ძღოლი ან მგზავრი მოწევდა ძღოლი ჯარიმდებოდა ორასლარამდე ცირდება ეს ჩვენი წინადადება იყო იმიტომ რომ წარმოიდგინეთ ახლა იურიდიულ პირის შემთხვევაში რესტორანი წარმოიდგინეთ და ვთქვათ სამაშუტო ხაზის მძღოლი ხო რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში თავიდანვე რატომ არ დააყენეს დაუშვათ ეს სანქცია გეტყვით ეხლავე თავიდანვე რა თქმა უნდა ჩვენ ვიყავით კანონ პროექტის ავტორები მაგრამ თავიდანვე იყო ესეთი რაღაც იქ უნდა იყო დაჯარიმებული ყო ორგანიზაცია შემდგომ ინტერპრეტაცია მოხდა ისე რომ ფაქტიურად წნახი გადავიდა მხოლოდ მძღოლზე და ამ შემთხვევაში ადმინისტრაციები არ დაჯარიმდა. ამიტომ რახან ეს პრაქტიკა ესე ჩამოყალიბდა შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ ჩვენ მიზანშეწონილად ჩავთვალეთ რომ ასეთი დიდი წნეხი მძღოლისთვის არ იქნებოდა მიზანშეწონილი. ეს ერთი. ეხლა რაც შეეხება უნივერსიტეტებს და თქვათ სამედიცინო დაწესებულებებს, უმაღლეს სასწავლებლებს ამ შემთხვევაში პრაქტიკიდან ჩვენი მონიტორების დაკვირვებიდანაც გამომდინარე, რამოდენიმე ვთქვათ სამედიცინო დაწესებულებას და უნივერსიტეტს საკმაოდ დიდი ფართი აქვს, რამოდენიმე ჰექტარზეა საუბარი და ამ ჰექტარების გაკონტროლება იქნებოდა წარმოუდგენელი. ფაქტურად ჩვენ მივცემდით საშუალებას ამ ორგანიზაციებს, რომ დაერღვიათ კანონი, ხო? ეს ეხება გარესივრცეს. ანუ გარესივრცეში მოწევა კვლავ აკრძალული რჩება, უბრალოდ გამოყოფილი იქნება 2-3 ადგილი მაქსიმუმ წევლებისათვის
სადაც წევლებს ოღონდ ეს ადგილი არ უნდა იყოს დიდი სივრცე, იქ კანონმდებელსაც აქ განსაზღვრული რომ 20 კვადრატზე მეტი არ უნდა იყოს ასეთი ფართი გამოყოფილი წევლებისთვის, მათ შეეძლოთ ასეულობით კვადრატი გამოიყოთ, ხო? რა თქმა უნდა ეს ასე არ უნდა მოხდეს, ამიტომ გავითვალისწინეთ ეს სიტუაციაც და უბრალოდ პრაქტიკიდანაც გამომდინარე წარმოიდგინეთ ახლა სავანტყოფოში, როდესაც ემერჯესთან ახლოს უნდა იყოს თქვა პაციენტის მდგომარეობის ახლა აკრძალულია და ახლა აკრძალულია, თუმცა ტერიტორიის მიმდებარედ მაინც ეწევია. ამიტომ ამის სამართლებრივ ჩარჩოებში მოქცევა გვინდოდა, რომ ადმინისტრება უფრო გაუმჯობესებული ყოფილიყო და ახლა მთელ პერიმეს თვითონ ადმინისტრაცია რომ გააკონტროლოს 100 კაცის დამატება ჭირდება ზოგი როგორც გითხარით ჰექტარების ტერიტორია. ანუ აი ამ ცვლილებას, რაზეც უკვე საუბრობ, თქვენ ხარს უჭერთ. კი, პრაქტიკული პრაქტიკიდან გამომდინარე ეს ჩვენი ინიციატივაა. რაც შეეხება თეატრებს, რატომ ხართ ესე წინააღმდეგ? რაც შეეხება თეატრებს, აქ გვაქვს ორი მომენტი, ერთი რომ ყველა დახურულ შენობაში აიკრძალა მოწევა და მათ შორის თეატრში და ეხა სცენაზე მოწევის დემონსტრირება უკვე ამ კანონს პირდაპირ დაარღვევდა, მეორე რეკლამა, სპონსორობა და პოპულარიზაცია, რაც ასევე ძალიან განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ჩვენთვის. იცით რომ პირველი მაისიდან ეს მომენტები აიკრძალა, შესაბამისად ერთი ხვრელი რაც დარჩა პოპულარიზაციის კუთხით და თამბაქოს ინდუსტრია მას ინტენსიურად იყენებდა თეატრებში, მინდა გითხრათ და ასპონსორებდა თეატრებს, მაგალითად მარჯანიშვილის თეატრს იაპონური თამბაქოს კომპანია აფინანსებდა და მასობრივად ხდებოდა ყველა სპექტაკლში, იყო საჭირო არ იყო საჭირო ერთი ღერი იყო მოსაწევი თუ ასე შემდგომ, მოკლედ ერთ კოლოფს წლიდა ერთი კონკრეტული მსახიობი სცენაზე, ესე რომ ვთქვათ როლის თამაშის დროს. მოკლედ ეს პრაქტიკა, ეს მახინჯი პრაქტიკა, რაც განპირობებული იყო სწორად თამბაქოს ინდუსტრიის ინტერესებიდან, უნდა აღმოფხვრილიყო. სხვათაშორის ბევრმა თეატრმა ეს გაითვალისწინა, მინდა გითხრათ, და უკვე შესვალა გარკვეულწილად მიზან სცენები და პრობლემას არ წარმოადგენდა. ანუ ამ რეჟისორებმა, ანუ მაგას ვამბობ, ანუ გამოსავალი არსებობს რა და რეჟისორებმა ეხა წარმოიდგინეთ, რომ რატომ არის აუცილებელი ჩვეულებრივად თამბაქოს მოწევა, როდესაც თქვათ იგივე ალკოჰოლის მოხმარების სცენარია, ალკოჰოლს ვაღებინებთ, ან როდესაც ნარკოტიკს მოიხმარს თქვათ სცენაზე ადამიანი და ეგ მოზარდ მაყურებელთა თეატრის მაგალითი მომყავს ხოლმე, რომ რეჟისორი ამბობს, რომ სამხატვრო ხელმძღვანელი, რომ აი მე რა რომ სველია სველია სამანის დროს 90-იანი წლების გაშუქება, როდესაც მინდა როგორ წარმოგიდგენიათ, იქ სიგარეტი არ მოვაწევინო, მაშინ ადექით მეთქი და მოახარშინეთ იქ ჩვეულებრივად როგორც ხდებოდა 90-იანებში ნარკოტიკები და ჩვეულებრივად სცენაზე გააკეთებინეთ, უფრო ის იქნებოდა ხო ნატურალური და უფრო შთამბეჭდავი, მოდით ესე ვთქვათ, ხო? მოკლედ გამომსახველობითი მეთოდები ხო? თქვენი საუბრიდან გამომდინარე მე მჩება შთაბეჭდება, რომ თქვენ ფიქრობთ, რომ ამ ყველაფერს უკან თამბაქოს ინდუსტრია დგას და თქვენ დაასახელეთ პარლამენტარები, მაგალითი მოგიყვანეთ და ასევე რამოდენიმე რეჟისორის ახირება, რომლებსაც არ უნდათ პრინციპულად არ უნდათ, თვითონ წევლები არიან, რომ ესეთი შეზღუდვა ჰქონდეთ მათ თეატრის სივრცეში. ამას ისე ქანთარია რა შუაში ამ ყოველფერთან? Ну, კუტრი ქანთარი ამ შემთხვევაში არის მათი, ესე ვთქვა, წარმომადგენელი ამ თვალსაზრისით. რეალურად მათი ინტერესების დამცველი და გამტარებელი. ჩვენ ბატონო კრისტან ვიყავით, უთხარით ჩვენი არგუმენტები, მათ რეალური არგუმენტები არაფერი ქონდა. ეხა მიზან სცენაზეო ზოგჯერ ჭირდება ჩვეულებრივი თამბაქო, ზოგჯერ შეიძლება იმიტატორი გამოვიყენო, ეხა ჭირდება, არ ჭირდება, ეხა ბევრ ქვეყანაში ეს გამოსავალი მოძებნილია, შეიძლება ჩვეულებრივად იმიტატორი გამოიყენო. რატო არ შეიძლება ვთქვათ, რომ ესაც ჩვეულებრივი თამბაქოს, ესე რომ ვთქვათ, ჩვეულებრივად ყველა მონაცემი აქვს და ყამსაც უშვებს, რომელიც არ არის საზიანო არც მაყურებლისთვის და არც თვითონ მწევლისთვის. ამაზე რატო ესე რომ ვთქვათ, არა უკვე და ან მოკლედ არგუმენტები რეალურად არ არსებობს ამასთან დაკავშირებით. გასაგებია, ხა სატელეფონო ხაზია ჯანდაცვისა და ჯანმრთელობის დაცვისა და სოციალურ საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარე აკაკი ზოიძე. ბატონო აკაკი, გამარჯობათ. მოგესალმებით, მისვლა რადიოს ვენო. ძალიან დიდი მადლობა, რომ გვითხოვთ დროს. სულ ცოტა ხნის წინ დასრულდა იურიდიულ საკითხთა კომიტეტის დომა, რომელიც როგორც აღმოჩნდა, საკმაოდ ხმაურიანი იყო. თქვენ დაგიპირისპირდნენ თავად უმრავლესობის წევრები, მე ვსაუბრობ ლევან გოგიჩაიშვილზე და ვანო ზარდიაშვილზე, ფაქტურად დარჩით მარტო. რა ხდება, რატომ ითხოვთ ამ აღნიშნული ცვლილებებს, მე გულისხმობ სლოტ კლუბებთან დაკავშირებით ცვლილების გატანას და რა არის თქვენი არგუმენტი, რატომ უნდა იყოს ეს?
და ატლანტიკ სიტიში იღებდნენ ანუ გააცხოტლებს და მე არამწევლი მოქალაქეების რაოდენობა გადააჭარვა მწევლების მე რა მოხდა უკვე თვით აკრძალვა ამ კაზინოების ხრიდან. Алло. Дях кисмент, кисмент. Ану. Хо, да, амасан დაკავშირებით იყო უბრალოდ ერთი წლის თავზე, ხა ჩვენ ძირითადი ასე თქვა, მიზანი ამ ცვლილებების შეტანის, მათ შორის ეს არის ერთ-ერთი ცვლილება და რა ძირითადი გახდა სწორედ სამი თვის განმავლობაში, პირველი სამი თვის განმავლობაში, ასე თქვა, მიღებული აღსრულების შედეგად, შედეგების, ასე თქვა, ხარვეზების ამ გამოვლენის აღმოფხვრა ამ კანონთან მიმართებაში, ჩვენ ძალიან კარგი კანონი ვიღეთ, რომელსაც ხარჯს უჭერს 85% მოსახლეობის, საზოგადოებრივი მონიტორინგით აღსრულება ამ კანონის 86%-ა, ანუ ეს არის ერთ-ერთი იშვიათი კანონი, რომელსაც საყოველთაო მხარდაჭერა გააჩნია. უბრალოდ აქ არის გარკვეული ხარვეზები გამოიკვეთა, რომელთა ასე თქვათ, აღმოფხვრაც გვინდა, ეს არის თქვათ იგივე ეზოებში, ღია წესში, გარკვეულ მოწყობილ ადგილებს სპეციფიკურად უნივერსიტეტების დაშვება, იმიტომ რომ სოციალდაზებულობა გამოიწვია პაციენტების ხარდამჭერებსა და დაცვას შორის დიდი. დიახ, ამაზე არავინ არ დაობს, ანუ თვითონ კანონპროექტის ერთ-ერთი. დიახ, ერთ-ერთი ინიციატორი. ასეთივე არის რამდენიმე 6-ამდე ცვლილება არის. ერთ-ერთი გახლავთ ის, რომ ამ შემთხვევაში საუბარია ერთ-ერთ რამეზე, რომ სამორინეთა არსებული სათამაშო კლუბებში მოწვევა დაშვებულია, ხოლო იმ სათამაშო კლუბებში სადაც მოწვევა, რომელიც ცალკე დგას, იქ მოწვევა დაშვებული არ არის. ანუ თქვენ ამბობთ, რომ ეს არის დისკრიმინაცია და ამ დის ტიპი დებატა ხელს დაკავშირებით, რომ ეს კონკურენცია ზღუდავს უსამართლო კონკურენცია, ჩვენი კლიენტი რომ გადაედინება სამორინეთსა და ასევე კლიენტურაში თქვენ ლობირებთ სამორინეთს და ასე შემდეგ. და მართლაც შეიძლება იკვეთებოდეს თქო უსამართლო კონკურენციის მიჩნევები და ამ კუთხით და ჩვენ მაშინ თავის დროზე იმიტომ არ დავუშვით ეფექტების ნასახლად სათამაშო კლუბებში ეს მომენტი, რომ სათამაშო კლუბებს არ ჰქონდათ რაღაც ამ ბიზნესში უხეშატო შესვლის ბარიერი, იყო ძალიან დაბალი. ნებისმიერ რესტორანში შეეძლო დაერგა ერთი სათამაშო აპარატი და დაერქვნა სათამაშო კლუბი და ამით ხროელი გამოეყენებინა საკაუნტერო და მოწესდა რესტორნის სივრცეში, ხო? ბატონო გაკეთე, ეს უკვე ეს შეცვლილია, დღეს არის უკვე მაღალი ბარიერიც, ასევე 200-ეტაცი ლარი ხალხ და არის ნაცი თბილისის სოკუბე მილიონასი ხტიან მოსაკრებელი სახით, ანუ მხოლოდ იმიტომ რომ თქვათ მოწევა დაუშვა თავის ტერიტორიაზე და კაფეები ამას არ გააკეთებენ, ეს იყო ზედმეტად მომენტი რომ ჩვენ გამიხილეთ ეს საკითხი და დისკრიმინაციას გავსავდით, ანუ არა კონკურენციუნარიანი ასე თქვათ უსამართლო კონკურენციის ნიშნების აღმოფხვრისთვის თქვათ შევთავაზეთ თუ პარლამენტი ხარ დაუჭერს იმას რომ აქ მეორე ვარიანტი რატომ არ განიხილება რომ აკრძალოთ დავშოთ სამორინეში მოწევა. ბარიერი დავაწესეთ 200-ეტაცი ლარი. რომ არ იყოს ხრელი. დიახ, გასაგებია, მაგრამ აქ თავაზობენ მეორე ვარიანტს რომ დისკრიმინაცია აღმოიფხვრას რომ გაუქმდეს სამორინეში მოწევა. განიხილავთ ჩვენ ამ თემაზე ჯანდაცვის კომიტეტზე, მაგრამ არანაირი ახალი არგუმენტი ამასთან დაკავშირებით რომელიც იყო განსხვავებული რაც იყო ერთი წლის წინ და რომელზეც პარლამენტმა იმჟელა და ამ ხარი დაუ
გამოჭირა ამ გამნაკლისის დაშვებას ჩვენ არ აგვაქვს. კვლავაც იგივე სურათი გვაქვს, რაც ახლა უცხოელ მოქალაქეებს სამონებს გამოყენას პირიქით. მეცაც გეტყვით, დღეს გაცრდება რეგლამენტაცია იგივე ჩვენი მოქალაქეების შესვლისთვის 25 წლამდე უნდა აიწიოს არასრულწლოვნების დაშვების საკითხი და ადამიანების თვითონ ამ კაზინოებში და რეალურად ესეც ასე ვთქვათ გვიქმნის იმის გვიქცირებს იმის თქვათ მორალურ პრობლემას, რაც მართლა არსებობს. იმიტომ მე ვამბობ და ყოველთვის ვამბობ სისუსტეა კანონის, რომელიც აგრეთვე გვიან როგორც ეს სხვა ქვეყნებში მოხდა, უნდა როცა არამწეველი მოქალაქეების ოდენობა ის შემთხვევით გადააჭაროს წევლებს, რეალურად აღმოიფხვრება და დასრულდება გასაგები და ბოლო კითხვა მექნება. კაზი პერსონალს იჩივოს და მოიგოს სასამართლო და მე ურჩევდი ამის გაკეთებას, ეს მოხდეს. მაგრამ კიდევ თქო მეორებ, ამ შემთხვევაში კონკო დისკრიმინაციის აღმოსაფრთხოლად არის შეთავაზებული კონსულტაციები. თქვენ ბრძანეთ რომ რაღაც სუსაუბარია სადღაც 50-მდე შეფასზე და ეს პრინციპულო ჩდუს ვერ მიაყენებს ფლიანთ ბატონის. Да, батно ока კითხვა მაქვს ესეთი. საუბრობენ იმაზე, რომ პარლამენტში აღნიშნულ ცვლილებებს ყავს ლობისტები და რამდენიმე გვარი დასახელდა თქვენი გვარი. შემიძლია, არა, ახლა მოდით, რა, მაშინ შემიძლია ვთქვათ, რომ რატომ ლობისტები მაშინ იყო ეგეთქო ბრალდებები, რომ თითქოს ამც რატომ არ შევიდა სათამაშო კლუბები თალკემ დგომი, იმიტომ ლობისტები ყავდათ სამორინეებს და იმ სათამაშო კლუბებს, რომელიც სამორინეებთან არის. ყველა შემთხვევაში გამოიხატება, ვიღაც ინტერესი შეიძლება შეიზღუდოს, ვიღაც არ შეიზღუდოს. ასეთ ტიპის რეგულაციებს რო ვიღ თემად ეხა. მე მინდა გითხრათ, რომ სპეკულაცია უბრალოდ ხა, მე მგონი ნათელი არის არგუმენტი, რაზეც არის საუბარი. თქვარდა ფარს, პრობლემა არ არის, ჩვენ მოვალე ვართ ყველა. ანუ კონსულტაციების გამართვას ვისთან აპირებთ? თქვენ თქვით, რომ კონსულტაციები გაგრძელდება აღნიშნულ საკითხზე. ინდუსტრიას ჩაერთვება ბიზნესის თუ იურიდიული კომიტეტის რატქმა და ამაზე შევესწრებით, რომ ყველაფერი გავაკეთეთ, მაგრამ მე კიდე თქვენ მე კონსულტაციები იმაზე როგა გაუხდეს, ამაზე ვიმჟელეთ უკვე, გამონაკლის რო გაუხდეს და ეს ჯანდაც კომიტეტმა ეს საკანდო წენადება არ მიიღო. ასე რომ ამ თემაზე არა, მაგრამ იმაზე რომ თქვა ბარიერებს ეს როგორ დაწესდეს, რა პრინციპით იყოს 200000 იყოს, შეიძლება ამაზე ვიმჟელოთ, რომ არ დავაზიანო ძირითადი მიზანი და დანიშნულება ამ კანონის. გასაგებია. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. აკაკი ზოიძე პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს. თქვენ მოისმინეთ ბატონი აკაკის არგუმენტები და უკვე გადაცემის მეორე ნაწილში შეგიძლიათ თქვენი არგუმენტები გაგვაცნოთ. დაგველოდეთ ჩვენ პირდაპირ ეთერში რამდენიმე წუთში დავბრუნდებით. კვირის მთავარი ეკონომიკური თემა სტუმართან ერთად. თავს არიდები. ჩვენ ისე პირდაპირ ეთერში ვართ, შეგასრულეთ რომ ეთერშია გადაცემა ეკონომიკის სტუდიაში ჟურნალისტი ირმა ებრალიძე მუშაობს, ჩვენ გადაცემის სტუმარია თამბაქოს კონტროლის ალიანსის ხელმძღვანელი გიორგი ბახტურიძე. გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენ გავიგეთ აკაკი ზოიძის მოსაზრება, საკმაოდ ხმაურიანი აღმოჩნდა იურიდიული კომიტეტის ხდომა, სადაც განიხილავდნენ კანონში გარკვეულ ცვლილებებს. გიორგი, არის თუ არა მისაღები თქვენთვის აკაკის არგუმენტები იმასთან დაკავშირებით, რომ გარკვეული დისკრიმინაციის აღმოფხვრის მიზნით ხდება კანონის გადახედვა ცვლილებების შეტანა მათ შორის ლოტკუბებთან დაკავშირებით? ჩვენ ამას კატეგორიულად არ ვეთანხმებით. უკვე იმ პერიოდშიც, როდესაც ამ კანონზე მუშაობა მიდიოდა 2016-2017 წლებში, მაშინაც კატეგორიულად ვემიჯნებოდით ამ გადაწყვეტილებას და ის არგუმენტი თითქოს აზერბაიჯანიდან ან თურქეთიდან ჩამომავალი მოთამაშეები საქართველოს ნაცვლად წავლენ კვიპროსში, ჩვენთვის ეს არგუმენტი არ არის. ეს გამორიცხული, ანუ გამოდის, რომ თურმე ეს მოთამაშეები მოწევის мотиваციით მიდიან თურმე. ხო, მაგრამ ესეც არის ერთ-ერთი კომპონენტი ადამიანის, რომელიც თამაშობს აზარტულ თამაშებს. ის ცითრისთვის არის, ეს სამეცნიერო კუთხით როგორ არის დამტკიცებული. ადამიანი თამაშის დროს თუ კი მოიხმარს თამბაქოს, ნუ ამას თუ ალკოჰოლიც ემატება კიდე, აბსოლუტურად ხდება, მინდა გითხრათ, დამყოლი ყველა ამ პროცესისადმი. მით უმეტეს მას შესვენების პერიოდი არა გარაფერი, რომ ტვინი გაანიავოს, მოდით ესე ვთქვათ, და ჟანგავდესთან გავხშოვებული სივრცე მათთვის არის იდეალური, რა თქმა უნდა, გარემო იმისთვის, რომ რაც შეიძლება მაქსიმალურად გაატყავონ ჩვენი ისედაც გატყავებული ადამიანები. გინდა უცხოელი იყოს, გინდა ჩვენი მოქალაქე, რა მნიშვნელობა აქვს, ხო? ფაქტიურად მინდა გითხრათ, რომ ეს არის ხელშემწყობი გარემო იმისა, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანები მოქმედებს. როგორც თუ ბიზნესის კუთხით მიუძღვით შემოსავლების შემცირების კუთხით. აი გეტყვით. და სტატისტიკა ჩვენ სწავლობთ და გვაქვს აბსოლუტურად ყველა სტატისტიკა, იგივე შემოსავლებთან დაკავშირებით ამ ბიზნესში და მინდა გითხრათ, რომ არის აბსოლუტურად მზარდი.
შემოსავლები ამ ბიზნესში. ეხლა ლოგიკა მოდი ეს კი სათამაშო ბიზნეს სკოლის ხო? ბოლო პერიოდს 2017 წელს იყო 5.6 მილიარდი და წარმოიდგინეთ ეხლა და გადასახადის სახით შემოდის 120 მილიონი. ანუ დანარჩენი ილექება GBF-ში და პლუს გადის 5 მილიარდამდე ქვეყნის გარეთ. ეს არის კრიმინალური ბიზნესი, მინდა გითხრათ. ეს უკრელობები. კი არა, გეტყვით და აქედან გამომდინარე პრინციპული საკითხი არის, როდესაც ეს ბიზნესი იყენებს თამაშის წესებს და გეუბნება და ამ თამაშის წესებით თამაშობ, ეს ჩვენთვის არის აბსოლუტურად მიუღებელი. მაშინ როდესაც იყო დათქმა, რომ ეს არის დროებითი ზომა, რომ კაზინოებში მოწევის დაშვება არის დროებითი, გარკვეული პერიოდის შემდგომ აუკრძალავთ. აუკრძალავთ კი არა, უკვე დადგა დრო, რომ საერთოდ ყველა სათამაშო კლუბში ითხოვენ, ესე რომ ვთქვათ, ეს ასოციაცია ითხოვს. პირდაპირაც ხდება კრიმინალური ასოციაცია ითხოვს დაშვებული იყოს მოწევა ყველა ესე ვთქვათ სათამაშო და კრიმინალური ასოციაციათ რატომ არის ხსენი? რატომ გეტყვით? პირველი თვითკვლელობების რიცხვის ნახევარი სწორედ გამპირობებული ამ ბიზნესში დაზარალებული ადამიანების მიერ გარდაცვალების რიცხვი, მეორე ფულის გათეთრების სერიოზული მიმართულება და საერთაშორისო ტერორიზმის და ესე ვთქვათ საერთაშორისო კრიმინალია, ხო ამაზე ვსაუბრობთ. და ჩვენი მოსახლეობის საკმაოდ დიდი ნაწილის გაღარიბების და უკიდურეს სიღარიბეში ჩაგდების საშუალება და მექანიზმია და სახელმწიფო წლების განმავლობაში სასათბურო პირობებში ამყოფა ეს ბიზნესი და ეხლა მის დაკრუზზე თამაშობს. ამას ჩვენ არანაირად არ დაუშვებთ და ვინც არ უნდა იყოს ამის მხარდამჭერი, ისკო დასენი იქნება, ივანიშვილი იქნება, პრეზიდენტი იქნება, არ აქვს ჩვენთვის მნიშვნელობა. ნებისმიერი ადამიანი გამოვა სააშკარავზე, ჩვენ საზოგადო ინტერესს წარმოადგენთ. ამ შემთხვევაში ჩვენ არა ვართ ხელისუფლება, რომელიც კონკრეტულ კონიუნქტურაზე რა თქმა უნდა ვაანონსებთ აქციებს და ეს ხდება იმ ადამიანების წინააღმდეგ ჩვენთვის არ აქვს მნიშვნელობა, ვინც მხარს დაუჭერს ამ საზოგადოების ჯანმრთელობის და სიცოცხლის საწინააღმდეგო გადაწყვეტილებას. სმენელია ხაზე მოვისმინოთ შეკითხვა და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ? დიახ, გისმენთ. გამარჯობა, ბატონო ირმა. გამარჯობა, ბატონო გიორგი. გამარჯობა. ბატონო გიორგი, თქვენთან ორი კითხვა მაქვს. პირველი, კერძოდ, ნიკა ობოლაძე, გირჩიდან გენცი ცენტრი. ასიური ნარკოტიკების მწევლი, ვინც იმ გარემოში იმყოფა, გაცილებით უფრო კაი სიტუაციაშია, ვიდრე სიგარეტის მწევლებთან ყოფი. ეს იქნება ოჯახში, თუ მრავალთათულიან ძინებში, იმიტომ რომ იქ როცა დაეწება ნარკოტიკების გამოყენება მსხვილი, იზახით, რომ არანაირი პრობლემა არ შეიქმნება, იქ მაცხოვრებს, იქნება სადმე აგვიხსნათ, განმარტება გაკეთდო, რამდენად მავნია ნარკოტიკის გამოყენება პასიური მწევლისთვის, ვინც იმ გარემოში იმყოფება და მეორე. როდესაც თვითონ ეს ბიზნესი, რაზეც ვილაპარაკობთ, იქცა უკვე სახელმწიფოდ, როგორ შეიძლება ამას ჩვენ დაუპირისპირდეთ, თუ არა თვითონ ამ ხელისუფლების გადაღებით? აგვიხსენ, თვითონ ეს ბიზნესი ხელისუფლებათა ასეული და გასაგები. ანუ ჩვენ ახლა საუბრობთ იმაზე, ნარკოტიკი უფრო საშიშია თუ თამბაქო, როგორც მწევლობასთან დაკავშირებით გადავედით მართალია სხვა თემაზე, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ პასიური მწევლობის თვალსაზრისით მარიხუანაზე იყო ალბათ საუბარი, ახლა სხვა მოსაწევი, ესე ვთქვათ, ნარკოტიკი არ ვიცი, ესე ვთქვათ, თამბაქო და მარიხუანა არის საკმაოდ სერიოზული საფრთხეების შემცველი და მინდა გითხრათ, რომ ზიანი იგივე ნარკოტიკული თრობის თვალსაზრისითაც სერიოზული დგება ამ მარიხუანას დროს. და ჩვენ როდესაც საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება გავაკრიტიკეთ, სწორედ ერთ-ერთი იყო ის, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს არ უმსჯელია სწორედ იმ საკითხზე, რომ მარიხუანას კვამლი იქნებოდა საზიანო სხვა ადამიანებისთვის და სხვა ადამიანების უფლებები დაერღვეოდა. ამიტომ მკვეთრად, ესე ვთქვათ, უარყოფითი პოზიცია ჰქონდა ამასთან დაკავშირებით. რაც შეეხება იმას, რომ სამწუხარო ტენდენციები მიმდინარეობს და საზოგადოებას უყურებს, რომ კონკრეტული მთავრობის წევრები იქნება, პარლამენტის წევრები კონკრეტულ ბიზნესებს, ესე რომ ვთქვათ, ლობირებენ და არ ვიცი ახლა როგორ შეიძლება შევაფასო ეს და არა საზოგადო ინტერესებს, როგორც იქნა ეს საზოგადო ინტერესი ერთი მაინც გასუწეს იქნა მიღებული, გადაწყვეტილი და კარგად სრულდება და რო შეხედა ბიზნესმენ, რომ რეალურად მართლა კარგად სრულდება, დაიწყეს უკვე ესე რომ ვთქვათ მოძრაობა კონკრეტულ პირებთან, ხო? და ეს ხება უკვე სათამაშო ბიზნესსაც, რა თქმა უნდა, და როდესაც ბიზნესის კუთხით რო შევხედოთ ამ პრობლემას და დაუბრუნდეთ თამბაქოს თემეთ, არა, ნუ მე სხვა მკითხოს და თქვენი არგუმენტები ალბათ გეკნევათ. როდესაც აიგრძალა რესტორნებში, კაფეებში, ბარებში მოწევა, თავიდანვე იყო საუბარი, რომ მეტნაკლებად დაიქცევა და გაკოტრდებიან და ქვეყანა დაიქცევა, კი იყო ეგეთი. არა, ნუ მეტნაკლებად ისიც იყო საუბარი, რომ იყო გარკვეული ნაწილი ბიზნესის, რომელიც ამბობდა, რომ ისინი მომზადებული ხდებოდნენ ამ ყოველფერს. სტატისტიკა დაითვალეს და მათ მართლაც შეუმცირდათ შემოსავლები. მანახეთ ეს სტატისტიკა. მე პირიქით სხვანაირი სტატისტიკა. რა სტატისტიკა გქონდათ თქვენ? აი შემოსავლების სამსახურიდან ამ ბიზნესში ბრუნვა, როგორი იყო გასუწეს, როგორი არის წელს? როგორი იყო?
მზარდია. მზარდია, მიუხედავად როგორც დასახელოთ რაოდენობა. ეს არის ვინც დაბოლების ტექნიკით მუშაობს და მასმედიის თავისაშუალებებს ყიდულობს და ავრცელებს ამ ინფორმაციას, ესეც ხوار გამურიცხავთ, ხო? და ვინც დაბოლდება, დაიბოლოს თავი, მაგრამ ჩვენ დოკუმენტები გვაქვს. ჩვენ ლაპარაკობ სტატისტიკის ენით და არა ის რომ ვის რა აწყობს და ვის რა ინტერესი აქვს, ხო? ა რეალობა რა არის? რეალობა არის რომ დასახმეულთა რაოდენობა, კი, გეუბნებით. დასაქმებულთა რაოდენობა მოიმატა, ბრუნვა მოიმატა, თვითონ რაოდენობა ამ ბიზნესისა. დასაქმებულთა რაოდენობა რატომ მოიმატა? რომ გაიზარდა თვითონ, ესე ვთქვა, სპერო 3000-მდე რესტორანი რო იყო, ახლა 3500-ია. აი, ვიტყოდო ტურისტებს. თამბაქოს. არაფერში არ არის და ამიტომ ზოგადად ამბობთ, ხო, ანუ ამასთან კავშირში. ამასო რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ტოტალურად შეეხო ყველა კვების ობიექტს, ხო? ხო, მაგრამ ეს პერიოდი აკავშირებენ რომ ზაფხულის პერიოდი გარეთ ვერანდებზე, სამაგეროთ იქ იყო დაშვება, რომ ვერანდებზე შესაძლებელია მოწერა. ჩვენ პარალელურად ვაწარმოებთ კვლევას და შესაბამისად დავდებთ ამ ოფიციალურ მონაცემებსაც. ეხლა 25 სექტემბერს პარლამენტში იქნება განხილვა, აღმასრულებელი სტრუქტურის წარმომადგენლები იქნებიან და ჩვენ მოვთხოვთ მათაც რა გააკეთეს, როგორ მოახდინეს რეაგირება ამ კანონის დარღვევებზე, რა იყო პრობლემები და გამოწვევები, ასევე წარმოადგენთ ჩვენ ესე ვთქვა პარალელურ მონიტორინგის შედეგებს. შეიძლება ახლა გითხრათ, რა გამოწვევა რა არის მთავარი ამ კანონის აღსრულებაში? გამოწვევა არის სწორედ სათამაშო ბიზნესი, იმიქედან გამომდინარე რომ მათ გავრცელებული ქონდა თავიანთ ესე ვთქვა ქსელებში რომ მოაწევინეთ კლიენტს შეულებრივად, არ დაემორჩილოთ კანონს და დაარღვეთ კანონი. სლოტკლუბებში არის ხო დაშვებული და მე არ არის ჯარიმები, აკრძალვები. კი, სანამ ჩვენ არ შევედით, გუში მაგალითად ეს რა ქვია, სპეციალურად შევიარეთ მაგალითის სახით გეტყვით ბარათაშვილზე კრისტალბეთში. და ჩვეულებრივად ყველა სათამაშო აპარატთან ერთად იდგა საფერფლე და ბედნიერად ეწეოდა სუყელა. ამიტომ ავდექით გამოუძახეთ პატრონს და მოახდინეს რეაგირება და დააჯარიმეს. მოკლედ ჩვენ რო დაგვჭირდეს ქალამნის ჩაცმა და მთელი საქართველოს მასშტაბით სლოტკლუბების დავლა, გავაკეთებთ და ყველას აპირდებით, რომ ამ მიმართულებით მაინც გავაკოტრებთ და ამით მაინც ვაჩვენებთ საზოგადოებას, რომ საზოგადო ინტერესს ვიცავთ ამ შემთხვევაში რა. და ეს არის კიდე ერთხელ ვაფიქსირებ, ამ კრიმინალური ბიზნესის პარპარში ამ ქვეყანაში უნდა დასრულდეს. ქვეყანა არის უმძიმეს ეკონომიკურ მდგომარეობაში, რატო იცით? გაძარცული ადამიანი, საიდან მოდის 6 მილიარდი ლარი? საიდან იკრიფება? ვისგან იკრიფება? და სად მიდის, იცით? და ვისთან და ვის ჯიბეებში მიდის, იცით? თქვენ იცით? მე ვიცი დაახლოებით. და გითხარით. აი, ახლა ამას ახლა მაშინ ისა რა ქვია, გამოკვლევები და ასე შემდგომ. მე დაახლოებით შემიძლია. აი, დოკუმენტები არ გაქვთან და ამიტომ მე არა, მაქვს დოკუმენტები რა გაედინება ქვეყნის გარეთ. და რამდენია შემოსავალი და ბრუნვა და რამდენია საქ ქვეყნის ბიუჯეტში ამოსული თანხები, ხო? თვითკვლელობების რიცხვი იცის 600-დან 300 არის პირდაპირ დაკავშირებული ამ ბიზნესთან. ფულის გათეთრება ეჭგებარება თქვენ რო უცხოელები ისთვის მოდიან აქ. ანუ პროექტზე რომელსაც მუშაობენ და სათამაშო ბიზნეს რომელიც ეხება თქვენ როგორც ჩანს აქტიურად ხართ ჩართული. რა თქმა უნდა და ფინანსთა სამინისტროში სამუშაო ჯგუფია შექმნილი, მისი წევრები ვეთოთ საკმაოდ სერიოზული კრიტიკა გვაქვს. იქ გამოჩნდა ვინ არის კონკრეტულად კიდე ამ ბიზნესის ესე რომ ვთქვათ ლობისტი და სპეციალურად პარალელურად შეაქნევიეს მარტში ეს იყო ბიზნეს ომბუდსმენის აპარატის მოთხოვნა, რომ შექმნითო თქვენო კიდე პარალელური ასოციაცია და შემოაგდეთ თქვენი ესე რომ ვთქვათ წინადადებები. ეს ახალ ბიზნეს ომბუდსმენს ფლაუბროთ, ეხლა იერფილი კვინაცა. დიახ, მისი აპარატი, ეხლა პირდაპირ ირაკლი მუთხრა თუ მისმა მოადგილემ, რა ქვია, ზურა ვინც არის, რა მნიშვნელობა აქვს, ეს ეცრებოდა ხოლმე იქ. ისინი ბიზნესის ინტერესებს იცავენ და შესაბამისად მაგის არის, რომ დაიცვან ბიზნეს, თუ ბიზნეს განვითაროთ, თქვენ ამბობთ, რომ კრიმინალია და ამას დაფიქცება ჭირდება, რა. ისინი კრიმინალები არიან. და პროკურატურა უნდა დაინტერესდეს მაგით ამ მეთოდებით იმტკიცებთ რა თვითკვლელობამდე მიყვანა არის სიცხე სამართლის დანაშაული ადამიანის თვითკვლელობამდე მიყვანა არის თორე სიცხე სამართლის დანაშაული მაგრამ იმ ადამიანს ხوار აიძულებს არავინ რომ მივიდეს და ითამაშოს აიძულებს ისინი ნარკოდამოკიდებულებები არიან მაშინ ასე ადამიანის რეაბილიტაცია ჩერდება და გარკვეულ არ აიკრძალა არაფერი არ უშველის მაგას და მე დათხევენ ამას ვერ გადავიხდით ვერ გაწვდება ვერცეთი სახელმწიფო 400000 ადამიანის ყოველფერი დაიკრძალოს ანუ ამისკენ მიდიხართ მე მივდივარ იქეთკენ რომ ეს ბიზნესი უნდა იყოს ერთ ადგილზე კონცენტრირებული სადმე სასაზღვრო ზოლში და გადმოვიდეს ის თურქები და გაკოტრდნენ არ არის პრობლემა ჩადო კი ბატონო აუცილებლად ინტერნეტს უშვებით მაშინ ონლაინ ინტერნეტის ჩახსნის უამრავი საშუალება მაგაზეც იყო მშელობები იმ კუთხით ეხა სათამაშო ბიზნესებს საუბრობთ თუ და თამბაქოზე გადავედით მაგრამ გეუბნებით რომ ეს არის სერიოზული პრობლემა კი ეს არის სერიოზული პრობლემა და სახელმწიფო წლების განმავლობაში არჭრის ამ პრობლემას ნიშნავს ის ის ჩათური ამ ბიზნესში და ის ეს ჩვენს აქციებს როდიდან გეგმავთ აქციას და რა შემთხვევაში ეხა როგორც
აკაგზოიძემ განაცხადა, უკვე დაუჭირა მხარი ფაქტიურად ამ ცვლილებებს იურიდულმა კომიტეტმა. პირველი მოსმენა არაფერს არ ნიშნავს, პრინციპების დონეზე ის საკითხები ჩვენთვისაც მისაღებია, მნიშვნელოვანია ხო? პრინციპები უკვე მეორე და მესამე მოსმენა. არა, პრინციპებია. პირველი, მეორეა უკვე მუხლობრივად განხილვა და მესამეა უკვე რედაქციული შენიშვნები. მაგრამ როდესაც ეს გავა სესიაზე და დავუშვათ პირველი მოსმენით მიიღებენ ამ ცვლილებებს, ხო, იგივე სლოტკუპებთან დაკავშირებით, თქვენ მანამდე აპირებთ აქციების გამართვას თუ არა? რა თქმა უნდა, ჩვენ მანამდე ვაპირებთ და საზოგადოებას კიდევ ერთხელ ვეთყვით, ვინ ვის უკან დგას, რა ინტერესებია მნიშვნელოვანი და ბიზნეს ომბუდსმენის აპარატიც არის ამ სქემის ნაწილი და როდესაც სახელმწიფო სხვა გაცხადებული რომ ბიზნესი თავისუფალია და წნეხი არ აქვს, ნონსენსია ასეთი ინსტიტუტის არსებობა. სქემის რომელი კრიმინალური სქემის ნაწილია ბიზნეს ომბუდსმენის აპარატი? გეტყვით, კორუფციული სქემის. კორუფციული სქემის ნაწილია ბიზნეს ომბუდსმენის აპარატი, პირდაპირ ვამბობ. მე თვითონ მინახავს იგივე თამბაქოს კონტროლის დროს როგორ მიდიოდა ეს რა თქვა და ამა თუ იმ საკითხზე ვაჭრობები და მონაპარაკებები. კი, რა თქმა უნდა და მაღალი თანამდებობის კი, მაქვს შესაბამის დოკუმენტები და მე ეს არაფერს არ ვსაუბრობ და კონკრეტულ პირებზე მაქვს ინფორმაცია. იმიტომ რომ სათამაშო ბიზნეს ლობირებს, ამიტომ თვლით რომ კორუფციის გამო. არამხოლოდ, არამხოლოდ თამბაქოს საკითხების დროს, როდესაც იყო განხილვები, იქ იქაც ჰქონდა ჩვენ ჩვენი კონკრეტული ინფორმაცია. ხო, ისინი უკვე ბიზნეს ინტერესებიდან ამოდიან, ყოველ შემთხვევაში მათი მთავარი ფუნქცია ეს არის. ბიზნეს ომბუდსმენის აპარატი ბიზნესის ინტერესებიდან არ უნდა არსებობდეს ამ ქვეყანაში ასეთი აპარატი, რომელსაც გაცხად არ უნდა არსებობდეს, იმიტომ რომ ბიზნეს არ ჭირდება მედიატორი ხელისუფლებისა და მთავრობის. ბიზნეს ჭირდება მედიატორი სამართლებრივი სახით სასამართლო. გასაგებია, მაგრამ ბიზნეს ომბუდსმენის ინსტიტუტი საკუთარ როდესაც სახელმწიფო ამბობს, რომ მე რომ მოვედი ხელისუფლებაში, კი რაღაცა ისე ისე ჩანს, ანუ მე გეუბნებით, ბიზნეს ომბუდსმენის ინსტიტუტი არის, რომ დაიცვას ბიზნესი. და კონკრეტულ ელიტარულ ბიზნესებს იცავს. თქვენ რა გონიათ, ახლა მე რომ მეც მაქვს რაღაც მცირე ბიზნესი, ხო? მე რომ მიმართო, თქვენ გონიათ, ახლა ეს არ აქვს. მიმართეთ და უარი კითხეს, არასდროს არ მიმართავ იმათ, რომლებიც პირდაპირ ვიცი, რომ კორუფციულ გარიგებებში შედიან ადამიანებთან. ეს არ ნიშნავს ფულის აღება. იქ კონკრეტული, ესე რომ ვთქვათ, მე ვიცი, ვთქვათ, მგზავრობებს უფინანსებენ და ასე შემდეგ. მაქვს ინფორმაცია და მაქვს დოკუმენტები და ამიტომ ამბობთ და ვაცხადებთ. თქვა რომ სათამაშო ბიზნეს ასოციაციის ხელმძღვანელი ზურაბ ბერუაშვილი უნდა ჩვენ ჩაქვთო და პირდაპირ ეთერში, მაგრამ ვერ ხდება. ვერ კი არა, არა, ეხლა მეც მონაწილე ვიყავი, რომ ჩვენ არ ფაქტიურად ეგ ვარი განაცხადეს. ხო, ნუ ვერ უკავშირდებით, ყოველ შემთხვევაში ქონდა მოლაპარაკება და გვინდოდა რომ ეს მხარეც ყოფილიყო დავუშვათ და მოგესმინა მათი მოსაზრებები. მოკლედ წინ დიდი ომი გელოდებათ, როგორც და ჩვენ ზათავთ, როგორც მარიხუანას ომთან დაკავშირებით, ასევე თამბაქოს ომთან დაკავშირებით. აქ ვკითხავთ ორი სიტყვით ამ მარიხუანას უბრალოდ კანაფის სამედიცინო კუთხით კულტივაციასთან დაკავშირებით, ალბათ გაქვთ თქვენი მოსაზრება. წინააღმდეგი ხართ? თუ გაქვს დრო? ჩვენ ვართ მხოლოდ ორი წუთი. კატეგორიული წინააღმდეგი, როდესაც სახელმწიფოს არ აქვს შესაბამისი ინფრასტრუქტურა ჯანმრთელობის ხელშეწყობის, ბავშვები არანაირად არ არის დაკავებული არც ფიზიკური აქტივობით, არანაირი წრეებით და თავისუფალი დრო აქვთ უზარმაზარი და რისკი იმისა, რომ ყველა ნარკოტიკზე გახდნენ დამოკიდებული, ჩვენ საფუძველთა საფუძველი თუ არ იქნა შექმნილი, არანაირად არასდროს არ დაუჭერთ ამას ხარს და ჩვენი კატეგორიული მოთხოვნა სახელმწიფომ რეალური რესურსი ჩადოს სკოლების რეაბილიტაციაში, გახდეს საზოგადოებისთვის ხელმისაწვდომი სკოლის ინფრასტრუქტურა, ეს სავარჯიშო დარბაზები იქნება, წრეები იქნება თუ ასე შემდგომ, რომ მაქსიმალურად იყოს ცხოვრების ჩანსაღწესით აღზრდილი ბავშვები, როგორც დასავლეთმა გააკეთა და მერე დაიწყეს ლაპარაკი ლიბერალიზაცია. მანამდე არანაირი ლიბერალიზაციაზე ნარკოპოლიტიკის თვალსაზრისით მე, როგორც ჯანმრთელობის ხელშეწყობის სპეციალისტი და უნივერსიტეტის პროფესორი და ამ კუთხის მიმართულების ხელმძღვანელი, მე არასდროს არ ყოფილი მწეველი. არ მოგიწევთ, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ნარკომანი უნდა გავხდე, რომ ნარკომანია. არ ნარკომა არ, სხვა რამეს გეკითხები. თამბაქო არის სერიოზული ნარკომანია. ნიკოტინზე დამოკიდებულება, ჰეროინის და კოკაინის შემდგომარი მიჯაჭვულობის თვალსაზრისით მესამე ადგილზე. წარმოიდგინეთ, მე ალკოჰოლი, მე მარიხუანა. დამოკიდებულების თვალსაზრისით. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. თამბაქოს კონტროლის ალიანსის ხელმძღვანელი გიორგი ბახტორიძე პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს. ასეთი იყო ამ კვირის და სავარაუდოდ იმ კვირის მთავარი თემაც. ჩვენ მომავალ ხუთშაბათს ამ სტუდიაში სხვა თემით და სხვა სტუმრებით შეხვდებით. მადლობთ. ყოველდღიური ეკონომიკური და ბიზნეს დაიჯესტი, ნოვაციები, ფინანსები, კაპიტალი, ფასები, კვირის მთავარი ეკონომიკური თემა, სტუმართან ერთად. ეკონომიკსი, რადიო იმედიც პირდაპირ ეთერში.